ისრაელი შესაძლოა ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირების პროცესშიც ჩაერთოს. პარიზში სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა იმართება. მთავარი საკითხი მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირება და ფრონტის ხაზზე მომხდარი შეტაკებებია. სწორედ ამ წუთებში გავრცელდა ცნობა, რომ სომხეთის მხრიდან კიდევ ერთი ჯარისკაცი დაიღუპა. ამასთან სომხური მედიით ვრცელდება ინფორმაცია, რომ ერევანმა შესაძლოა მოსკოვს სომხეთ-აზერბაიჯანის არმიების შეხების ხაზზე მცირე ქვედანაყოფის განთავსება სთხოვოს. ამ ფონზე აზერბაიჯანი პროცესში ისრაელის ჩართვას არ გამორიცხავს. ისრაელი შესაძლოა ჩაერთოს მინსკის ჯგუფში. ამის შესახებ აზერბაიჯანული მედია იუწყება. აზერბაიჯანმა ისრაელთან $1.9 მილიარდი ღირებულების სამხედრო კონტრაქტი უკვე გააფორმა. ბაქოში არმიის გადაიარაღების საკითხზეც მსჯელობენ და ამბობენ, რომ რუსულ კალაშნიკოვს ისრაელური ტავორებით ჩაანაცვლებენ. საქართველოში ვიზიტით მყოფი ქნესეთის დელეგაციის წევრები აცხადებენ, რომ ყარაბაღის საკითხზე ისრაელის მთავრობაშიც აზრი ორადაა გაყოფილი. ისრაელის პოლიტიკა მდგომარეობს ერთ რამეში. ჩვენ გვესმის, რომ ძალიან რთული რეგიონია კავკასია. გვესმის, რომ ისრაელი არანაკლებად რთულ რეგიონში მდგომარეობს. მაგრამ ისრაელი არის ებრაელი ერის სახელმწიფო. ებრაელმა ერმა გადაიტანა ისეთი ტრაგედია, რომ მას არ აქვს არანაირი მორალური უფლება არ შეიმჩნიოს სხვა ხალხის ეროვნული ტკივილი და ტრაგედია. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ ქნესეთის დელეგაციის ვიზიტისას რეგიონული საკითხების განხილება და სავარაუდოდ მთიანი ყარაბაღის კონფლიქტზეც იმსჯელებენ. სავარაუდოდ ორი ქვეყნის დელეგაცია შეეხება ისეთ სოფლიო მნიშვნელობის საკითხებს, როგორიც არის რეგიონში არსებული უსაფრთხოების საკითხები და ამასთან სწორედ საინტერესო იქნება ჩვენ ქართული მხარისთვისაც სწორედ ისრაელის წარმომადგენლების მოსაზრების მოსმენა ამ საკითხთან დაკავშირებით. ქართული დეპუტატების შეფასებით კონფლიქტის გაღვივება რეგიონზე უარყოფითად აისახება, ამიტომ მუშაობა დიპლომატიურ დონეზე აქტიურად მიმდინარეობს. გაძაბულობა, რასაც ადგილი აქვს ყარაბაღის ირგვლივ, არის პრობლემა მთელი რეგიონისათვის. და ძალისმიერი მოქმედებები არ შედის არავის ინტერესებში, მათ შორის საქართველოს ინტერესებში. რეგიონში ბითარების გამწვავებაზე მიუთითებს 27 ივნის აზერბაიჯანში რუსეთის დელეგაციის ჩასვლაც, რომელსაც პუტინის ნდობით აღჭურვილი მისი ადმინისტრაციის უფროსი სერგეი ივანოვი ხელმძღვანელობს.